Kartoli metsneri kalebi sigelebi dajildovden gairos mier daçesebul metsner kalta saertashevso dghesdan dakavshirebit eronul metsnerebata akademiashi ghonizdzieba gaimarta. Dajildovebas akademiis prezidenti da gamochenili metsnerebi estrebodnen. დღეს ჩვენ აღნიშნავთ 26 ქალის დამსახურებას. ქალბატონების აღიარება და მით უმეტეს მეცნიერი ქალბატონების აღიარება, ეს არის უაღრესად კეთილშობილი საქმე და ძალიან მნიშვნელოვანი. ეროვნულ მეცნიერებათა აკადემია, როგორც მეცნიერებათა ტაძარი, ყოველთვის აღიარებდა გენდერულ თანასწორობას და მეცნიერებათა აკადემიაში ყოველთვის იყვნენ ქალები, რომლებიც ქმნიდნენ მეცნიერებას და განსაკუთრებით მე მინდა აღნიშნო ქართველი წარმატებული მეცნიერები. და რა ვითარება ქვეყნის ფარგლებს გარეთ, სტამბოლში ვერტმფრენის ჩამოვარდნის შედეგად